Daily's Info. პნევმოკოკურმა ინფექციამ ბოლო ორი კვირის განმავლობაში ორი ადამიანი იმსხვერპლა. ამ ინფექციის ყველაზე გავრცელებული კლინიკური გამოვლინება პნევმოკოკური პნევმონია. ფილტვების ანთების გარდა პნევმოკოკი ასევე ხშირად იწვევს მენინგიტს, შუა ყურის ანთებას, სინუსიტებს და ბრონქიტს. დროის ნებისმიერ პერიოდში ჯანმრთელი ადამიანების 70% ცხვირსა და ხახაში პნევმოკოკი ბინადრობს, რომელიც გადაეცემა ადამიანიდან ადამიანზე ახლო კონტაქტის ეს წვეთოვანი გზით. მიუხედავად სასუნთქ გზებში ბაქტერიის მოხვედრისა, აუცილებელი არ არის ადამიანი დაავადდეს. დაავადების განვითარებას ხელს უწყობს იმუნური სისტემის დაქვეითება. ორი სამწუხარო შემთხვევა, რაც მოხდა პნევმოკოკური ინფექციის მოზრდილებში, ძალიან იშვიათია მოზრდილებში, მაგრამ აი ბავშვებში საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე, არ არის აუცილებელი ძალიან მძიმე ფორმით, როგორც არის პნევმონია ან მენინგიტი, მაგრამ თქვათ იგი ყურის ანთება შეიძლება გამოიწვიოს საკმაოდ ესეთი ძაფრი. ვაქცინაცია უკვე დანერგილია და ჩვენთანაც დაინერგა, სწორედ იმიტომ რომ დავიცვათ პატარა ბავშვები ამ საკმაოდ მძიმე დაავადებისაგან. პნევმოკოკური დაავადების განვითარების ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ არიან 5 წლამდე ასაკის, განსაკუთრებით კი 2 წლამდე ასაკის ბავშვები და ხანდაზმულები. პნევმოკოკური დაავადების და გარდაცვალების რისკი შესაძლოა შევამციოთ ხელების ხშირი დაბანით, მხოლოდ ძუძუთი კვებით პირველი 6 თვის განმავლობაში, სახლის პირობებში ჰაერის დაბინძურების შემცირებით, სიმპტომების შესაბამისი მკურნალობით და ვაქცინაციით. ათს რა გახლავთ საქართველოში? უფასო, სახელმწიფოს მიერ შემოტანილი ყველა ვაქცინა გახლავთ მაღალი ხარისხის, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ პრეკვალიფიცირებული, მათ არა აქვს გვერდითი მოქმედები და პედიატრები და ჩვენი ოჯახის ექიმები საკმაოდ კარგად მართავენ ბავშვების აცრას. პნევმოკოკური დაავადების სპეციფიკური პრევენცია ხდება ვაქცინაციით, რომელიც საქართველოს ეროვნულ კალენდარში დაინერგა 2014 წლიდან. ვაქცინაში შედის პნევმოკოკის ყველაზე გავრცელებული და აგრესიული 10 ტიპი. თბილისი ინფო.